აქ ფრანგულ ლანჩში სწორედ იგი არის ხედავ სლავენ ბილიჩი თემურ ქეთფაი ესენი მოედანზე შეხვედრიან ერთმანეთს პრემიერ ლიგის შეხვედრაში ნიუკასლი ევერტონი თანახევარდაცვაში ასევე მის მხარდამხარ ითამაშებენ მეათე ნომერი ლუკა მოდრიჩი ტოტენჰემის ფეხბურთელი დაიწყეს ქართულმა ფეხბურთელებმა და დაიწყო შეხვედრა მარცხენაფრთიდან ალბათ პირდაპირ საჯარიმოში იქნება ჩატოდებული ჩატოდება დარტყმა არ მოხერხდა დარტყმის განხორციელება ლადო დვალიშვილი იყო გურთან ბოლას უფრო კარგად სტრაფად გაითამაშეს ხორვატებმა შორიდან დარტყმა და რევიშვილი თამაშობს კარგად ამ ეპიზოდში გადააგდო გურთი აუძე გადავიდა ნუკრი რევიშვილი მეტოც ნახევარზე კარში დაარტყა რაკიტიჩმა ეს ბურთი რთული ასაგები არ იყო ნუკრი რევიშვილის გუნდის ფეხბურთელებისაგან სლავენ ბილიჩი ისევ დარტყმა კარის მიმართულებით იქ კარგად ეთამაშნენ ხორვატ ფეხბურთელს ქართველი მცველები მათ მოხვდათ ბურთი აკეთა არა და დვალიშვილის და კობიაშვილი ცდილობდნენ განთავისუფლებულიყვნენ თავენთი მეურვეებისაგან თუმცა არ გამოუვიდა და დასრულდა შეხვედრის პირველი ნახევარი დასრულდა პირველი 45 წუთი ძალიან დაძაბული ძალიან საინტერესო შეხვედრისა ჩვენ არანაკლებ საინტერესო და დაძაბული გველი შევისვენოთ ფეხბურთელებთან ერთად ჩანი ახლა მისანიშანი და დაიწყო შეხვედრა პავლო ტალიამენტო მთავარი მსაჯი მას ეხმარებიან ლუკა მაჯიანი და ნიკოლა ნიკოლეტი მეოთხე სათადარიგო არბიტრი პავლო ვალერი მარცხენაფრთიდან უტემერ ხორვატი ფეხბურთელები შეიძლება დარტყმა და მეკარე თამაშობს ძალიან კარგად ამ ეპიზოდში ნუკრი რევიშულმა კიდევ ერთხელ მოახერხა ბურთის მოგერიება დუიმოვიჩი ძალიან აქტიურად ეთამაშება კობიაშვილი არ ვერ მიუსრო დუიმოვიჩ ბურთი ხორვატი ფეხბურთელები ფლობენ ბურთს და გადადიან შეტევაზე კარგად თამაშობენ მოედნის ცენტრში ქართველები კანკავა დაეხვა ბურთ მარჯვენა ფრთაზე შეიძლება იაშვილმა გაამწვაოს თამაში სამი არიან ქართველები დახმარება არის ალბათ მეტი საჭირო ჩატოდება თავი დაარტყა დავით სირაძე მაგრამ ამჯერად არა ზუსტად კობიაშვილი იყო უკაცრავად ეს ფეხბურთელი სირაძე უდნა სიღრმეში იყო სწორედ კობიაშვილი და სირაძე იყვნენ საჯარიმოში მარჯვენა ფრთაზე იაშვილი სტრინიჩი მის წინააღმდეგ იაშვილი დაიძრა მარჯვენა ფრთაზე შეიძლება ალბათ უკვე ჩატოდება კარგად გასცა ჯარიმა არის ამ ეპიზოდში ძალიან არ ვიცი ეკუთვნის რომელმაც ამ ეპიზოდში შეიძლება ეს არ იყო რაღაც გადამწყვეტი ეპიზოდი მაგრამ კიდევ ერთხელ ესეკანზე შეხვედრას ესწრება საქართველოს პრეზიდენტი ბატონი მიხეილ სააკაშვილი 73-ე წუთი მაღალი ჩატოდება ბძოლა ბურთისათვის დარტყმა მაგრამ ბურთისება და ბურთს მაინც ხედავთ კობიაშვილის ჩაწოდების შემდეგ არა უნდა არტყა გეტყვით ეხლავე ხუბუტია არ დაუტყია და არტყა დაუშვილმა გოგიტა გოგუა აწვდის საჯარიმოში მაღალი ჩაწოდება ისევ მწველებს გამო შეიძლება დარტყმა და ბურთი მცირე მანძილით ცდება კარ ძალიან კარგი ეპიზოდი იყო ზურახიზანიშვილი ხიზანიშვილი ასი შეიძლება განწყობა ამ სიტუაციის გოგუა მარცხენა ფრთაზე შეიძლება ცირაძი არის წინ გოგუა მიიწევს წინ ერთი ფეხბურთელია მის წინააღმდეგ ვერ დაარტყა დაარტყა და ბურთი ცდება ბურთი კარ შეიძლება ესეთ სიტუაციებში გარისხვა დარტყმა შეიძლებოდა ერთი მომენტიც ჰქონდა ალბათ გოგიტა გოგუას რომ უფრო ადრე დაერტყა ანახლება საერთოდ გამეორებით ეპიზოდი ხედა გოგუა შეიძლებოდა ალბათ გადაცემაც მაგრამ უკვე დასარტყმელად ემზადებოდა გოგუა და ძალიან ძნელი იყო ალბათ ამ სიტუაციაში შეეცვალა მიმართულება და გაეკეთებინა გადაცემა სამწუხაროდ კარგად არ გამოვიდა ეს და ორვათი ფეხბურთელები შორიდან არაზუსტი დარტყმა კარიდან ნუკრი რევიშვილი განაახლებს თამაშს ერთხელ ხო შეიძლება შეცდეს ეს მეკარე თუმცა ყოველთვის კარგად გამოხ შორიდან იზანიშვილმა ძალიან შორიდან დაარტყა მაგრამ სამწუხაროდ ისევ არაზუსტა წინ პასი მართვალაძე მიიღო ბურთის შემდეგ გაგრძელება არის საჭირო მართვალაძე თვითონ დაიძრა წინ ორ ფეხბურთელს შორის მოექცა მესამეც მოაწყვა შეიძლება დარტყმა ვერ დაარტყა ბოლო მომენტში არადა ძალიან კარგად ვითამაშა ამ ეპიზოდში ოთარ მართვალაძე რამდენიმე ფეხბურთელი იყო მის წინააღმდეგ სამი ფეხბურთელი ორ ფეხბურთელს შორის მოახერხა გასვლა მაგრამ საბოლოოდ როგორც ჩანს ზალა არ ერყო მართვალაძეს იმისათვის რომ განეხორციელებინა დარტყმა ხედავთ აი ძალიან კარგად გავიდა გარისკა ამ ეპიზოდში მართვალაძემ და ეს არის ალბათ ფორვარდისათვის დამახასიათებელი აი ბოლო მომენტში ვერ მოახერხა დაერტყა ოთარ მართვალაძეს ორი ძალიან კარგი ფეხბურთელი თავის დროზე და ორი წარმატებული სპეციალისტი დღეს თავის ქვეყნის კალაძე მარცხენა ფლანგზე თვითონ დაიძრა კალაძე კანკავა ჩატოდება საჯარიმოში შეიძლება სიტუაციის განწყობა საჯარიმოშია მართვალაძე პასი უკან დაღლა გოლ გოლ საქართველოს ნაკრებმა გაიტანა ერთი დგავი გოლ ხორვატებს გაუტანეს გოლ ოთხზე ერთი დგავი
გოლი დღეს სასაული ხდება. მოახერხეს საქართველოს ნაკრების ფეხბურთელებმა გოლის გატანა დევანდელ შეხვედრაში. განმეორებით კიდევ ერთხელ ეს ეპიზოდი მარცვალაძემ ბრწყინვალე ვითამაშა პასი დარტყმა და კობიაშვილი გატანილი გოლის ავტორი ლევან კობიაშვილი. კიდევ ერთხელ ბევრჯერ ნახოთ ეს ეპიზოდი, ბევრჯერ ნახოთ. სამი წუთი დაამატა საჯმა და სამი წუთი რამენაერად უნდა გაუძლოს. სამი წუთი კობიაშვილი გატანილი გოლის ავტორი ბრწყინვალე შეტევა ბოლომდე ითამაშეს ქართველმა ფეხბურთელებმა და მოახერხეს. აი ესეთი ბრძოლა არის საჭირო ყოველთვის და არ ვიცი სასაული ხდება. სამი წუთი დარჩა შეხვედრის დასრულებამდე. 3-3 წუთი უნდა გაუძლოს საქართველოს ნაკრებმა და ისტორიული გამარჯვების მოწმენი გავხდებით. კიდევ უფრო შორც უნდა გავიტანოთ ალბათ გუთი. რაც შეიძლება შორც საკუთარი საჯარი მოდა. გევიშვილი! საოხ! ალბათ გაუჩერდა გული ნახევარ საქართველოს, მაგრამ მოახერხა. რევიშულმა სიტუაციის განმუხტვა. დამთავრდა უკვე დრო, წამები დარჩა და ეს კუთხური უნდა რამენაერად მოვიგერიოთ. კიდევ ერთი კუთხური მარჯვენა ფრთიდან დარიო სრნა აწვდის. მაღალი ჩატოდება, გამოიტანეს ბურთი, დარტყმის საშუალება არ უნდა მივცეთ. კიდევ ერთხელ გამოტანა. გადავჩით და შეიძლება ეს იყოს ბოლო ეპიზოდი შეხვედრის. რუა მოიწურა. სამი წუთი გასულია შეხვედრის, რაც დაამატა საჯმა და მისცა საჯმა ნიშანი. მოვიგე ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა. საქართველო ხორვატია 1-0. შეიძლება საქართველოს ნაკრებმაც მოიგოს მსგავსი შეხვედრები და მე ხედავ რა ხდება სტადიონზე და რა დღეში არიან ბიჭები. მათეს დაემსახურეს, ვერავინ იცის ეს, რომ ხორვატიის ნაკრებმა უკეთესად ითამაშა. საქართველოს ნაკრებმა გააკეთა ყველაფერი იმისათვის, რომ დღევანდელი შეხვედრა მოეგო. მე ვულოცო პირველ რიგში დავიწყებ თემურ ქესბაიათი, ადამიანი, რომელმაც ბრწყინვალე ნაკრები ჩამოაყალიბა. გატანილი გოლი ძალიან ბევრჯერ გავიმეოროთ, ალბათ ქართველ გულშემატკივარს ნამდვილად არ მობეზდება ამ გოლის ხილვა. არა ერთხელ, ძალიან ბევრჯერ, კიდევ ერთხელ. აი ეს არის გოლი, რომელმაც ალბათ რაღაცა პატარა, თუმცა პატარა არა, ძალიან დიდი ისტორია შექმნა. საქართველოს ნაკრებმა შეძლო და დაამარცხა ჯგუფის ლიდერი, მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო გუნდი ხორვატიის ეროვნული ნაკრები. აი ამ ერთადერთი და ძალიან მნიშვნელოვანი გატანილი გოლით.